თუ კი ექიმებისთვის, დიპლომატებისთვის ან და სულაც იურისტებისთვის კარიერული გზა უნივერსიტეტში აკადემიური ხარისხის მიღების შემდეგ იწყება, სამადლო სფეროში ყველაფერი 12-13 წლის ასაკში იღებს სტარტს. ზოგს ისე უმართლებს, რომ 1-2 წლის გავლის მერე პოდიუმზე ხვდება, ნაწილს კი სხვადასხვა სამადლო სააგენტოსთან კონტრაქტის გაფორმების ბედნიერებაც ხვდება ხოლმე წილად. Kate Mossi sul ragaz 14 წლის იყო, როდესაც აღმოჩენის სახელი მიიღო. Naomi Campbell-ი ფართო საზოგადოების წინაშე 7 წლის ასაკში გამოჩნდა. საქართველოს ჯერჯერობით არც Naomi-ს და არც Mossi-ს დონის სუპერმოდელის სამშობლოდ არ შეიძლება ჩაითვალოს, თუმცა ჩვენებური გოგონები არანაკლებ ძალასდებენ თავიანთ საქმიანობაში. ტოკიოში მსოფლიო მოდური ბიზნესის ერთ-ერთ ცენტრში ამჯერად 15 წლის ნატა ბერაძე მიემგზავრება. ეს ამდელ სააგენტო მოდელს ეაგრძებებს უცხოურ სააგენტოებთან თანამშრომლობას და აძლევს ქართულ მოდელებს ძალიან დიდ შანსს, რომ მსოფლიო მოდის ინდუსტრიაში თავი დაიმკვიდრონ. ნატა მიემგზავრება ტოკიოში, მას აქვს ერთწლიანი კონტრაქტი, მაგრამ ჯერ მიდის 3 თვე, ნუ როგორც ხდება ხოლმე. არის ტოკიოს ძალიან ცნობილი სამოდელო სააგენტო Empire Women Management. ვიყავი 13 წლის, როცა მივედი ნინოს კიტიშვილის სააგენტოში და გავაფორმე კონტრაქტი. ესეც გავხდი 15 წლის, ნინომ ესეთი რაღაც მითხრა, რომ ტოკიოში უნდათ გოგოებიო და ნუ მეც რა თქმა უნდა ძალიან გამიხარ და მომზადე გავხდი ყველაფერი უკენი ამისთვის. ნატა სულ რაღაც 15 წლის გახლავთ, ჯერ კიდევ სკოლის მოსწავლეა, როგორც თვითონ ამბობს, ბავშვობიდან დამოუკიდებლობასაა შეჩვეული. შესაბამისად, 3 თვით ტოკიოში მუშაობა არ აშინებს. ჩვენი გადამღები ჯგუფი დამწყებ მანეკენს კიკალა სტუდიოში შეხვდა. პატარაობიდან უფრო დამოუკიდებელი ბავშვი ვიყავი, ანუ დიდად ესე დედანო არ მომყვებოდა არსა და მაგ მხრივ არ ნერვიულობენ, იმიტომ რომ მე თვითონ შიში არ მომ. სკოლაში რო გაიგეს, რომ 3 თვით მივიდი, მეთ გაუხარდათ, რომ ვეღარ მიტყრეს, რომ 3 თვით პრობლემა იქნება, ამიტომ პირ ხელს მიწყობენ. ნატა უკვე მეორე წელია Look Models-ის ერთ-ერთი მოსწავლეა. ის სამოდელო სააგენტოსგან საზღვარგარეთ გაგზავნილთა სიაში პირველი არ გახლავთ. ნინოც კიტიშვილის ანგარიშზე ელენე მახარაშვილის, ასე ვთქვათ, საერთაშორისო სარბიელზე გაყვანა ირიცხება. ელენე მახარაშვილი, რომელიც ჯერ AMG-ში იყო, შემდეგ ტოკიოში და მერე შანხაიში წავიდა. ნუ ეს კონტრაქტი უკვე გრძელდება სადღაც 1 წელი, წელიწად ნახევარი. ელენე ცოტა შუა პაუზა გააკეთა იმ ხრივ, რომ ის წელს აბიტურიენტია და აბარებს და ამისთვის უკვე აღარც არის. უკვე ნატა ბერაძე ხარ, რომელიც მიემგზავრება ტოკიოში, ეს არის რიგით მე-6 მოდელი, რომელიც ჩვენი სააგენტოდან მიდის თან სათანამშრომლოდ. ნატა ამჟამად უკვე ტოკიოში იმყოფება, ზუსტად 3 თვის შემდეგ ის საქართველოს დაუბრუნდება. რამდენად გახდება იაპონური გამოცდილება მის კარიერაში გარდატეხის შემტანი, ამას უკვე რამდენიმე თვეში გავარკვევთ. ჩვენ კი მხოლოდ იმას ვისურვებთ, ქართველ მოდელებს ერთი გამორჩეული, დახვეწილი და პროფესიონალი სახე შეემატოს.